საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა განკარგულება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების უსასყიდლო საკუთრებაში გადაცემის ფორმით პრივატიზების შესახებ, რომლის მიხედვით 198 დევნილ პირს სიმბოლურ ფასად ერთლარად საკუთრებაში გადაეცა მათ ფაქტობრივ მფლობელობაში არსებული 198 მიწის ნაკვეთი. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ფოთის მუნიციპალიტეტის მერიის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამსახურის დევნილთა განყოფილების უფროს ირაკლი ლეჟავას ვისაუბრეთ. Როგორც მან აღნიშნა, დევნილი მოსახლეობის ხელშეწყობა ქვეყნის მთავარი პრიორიტეტია. საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა დადგენილება სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების უსასყიდლოდ საკუთრებაში გადაცემის ფორმით პრივატიზების შესახებ, რომლის მიხედვითაც 198 დევნილ ოჯახს გადაეცემა საკუთრებაში მიწის ნაკვეთები. ეს მიწის ნაკვეთები დევნილებს დევნილობის პერიოდში გააჩნდათ მფლობელობაში, თუმცა საკუთრებად არ ჰქონდათ დარეგისტრირებული. გარდა ამისა, ოქტომბრის თვეში გამოიცა დადგენილება, რომლის ფარგლებში 258 დევნილ ოჯახს დაუკანონდა მათ საკუთრებაში არსებული ფართები, რომლის მიხედვითაც ფოთში რეგისტრირებულ 30 დევნილ ოჯახს დაუკანონდა ფართი. გარდა ამისა, სახელმწიფო აგრძელებს მსგავს პროგრამებს და ამ პროგრამების ფარგლებში ზრუნავს დევნილებზე, რადგანაც დევნილთა ხელშეწყობა და მათი ინტეგრირება ჩვენი მთავრობის და სახელმწიფოს პრიორიტეტია. აღსანიშნავია, რომ პროცესი მთელი საქართველოს მასშტაბით აქტიურად მიმდინარეობს და 2012 წლიდან დღემდე სახელმწიფოსგან ათასობით დევნილმა ოჯახმა მიიღო უკვე საკუთრებაში საცხოვრებელი ფართები.